ფაქტო შეიძლება. Rato არ შეიძლება. Კანტანო წაკითხული, მე წაიკითხე. საჯარო დაწესებულებაში არ აღვაქვს ეს ფაქტი. Კაცმა მოვიქეცი თუ რა? Არასდროს მოვიქეცი. Გამე გათიშე. Იმიტომ რომ შენობაში შემოსვლა ჟურნალის აქ უფლება. არა, აქ უფლება. მოქცებული აქვს ესეთი ისა, რომ თანამშრომლები თქვენთან შემოში რა იქნება? Mesela kararla da çıkıyor. Aktif olarak arzunat rol ayısı tutulmuş.